ამს პირველ რიგში ვინც იტყუება ჯერ თავის თავს ატყუებს და მერე სხვებს და რო შევხედოთ დღეს ჩვენ დღევანდელ მდგომარეობას ამ სიცრუით სულით უკვე მთელი როგორ გითხრამ სოფლიო მოქმედებს და ეს გარკვეულ ესე იგი ალიანსებს ქმნის ერთმანეთთან ურთიერთობა აი ტყვილზე დამყარებულს ერთმანეთს ატყუებენ და ცდილობენ რომ ტყვილებში გარკვეული შეღავათები მიიღონ თვითონ და რაღაცა დაიწესონ უფრო ისეთი თავისთვის მომგებიანი და ასე შემდეგ და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი დანგრევისკენაა განწირული რაც არ უნდა ვინც არ უნდა რა ალიანსებიც არ უნდა აკეთოს რა დიდი შეიარაღებაც არ უნდა ქონდეს და რაც არ უნდა ბევრი ატომური ბომბი აკეთოს და რაკეტები და თვითფრინავები და ტანკები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი აი ერთიანად განადგურდება და არაფერი არავის არ შერჩება და ის სული რომელიც სიცრუეში ამყოფე უფლისწინაშე წარდგება და იმას ვერაფერს ვერ მოატყუებ და ვერ ეტყვი რომ შენ ახლა ევროკავშირში შეგიყვან და ესა და ეს შეასრულე და მაშინ კარგად იქნები უფალს მაგას ვერ ეტყვი უფალი გეტყვის რაის ევროკავშირი მოდი ერთიან და რას ლაპარაკობდი ამას ვის ატყუებდი იქ ხალხი გარშემო რო იყო რას უკეთებდი რატო აძლევდი ამზად და საბჭოთა კავშირი რო დააარსეთ ამათმა ვისაც ქვე რას აკეთებდი და ასე შემდეგ ანუ პრაქტიკულად კი ყველაფერი კარგია რაც ადამიანი შეიძლება აკეთებდეს მაგრამ როდესაც სიცრუით აკეთებს და როდესაც უსამართლო რეზოლუციებს ღებულობს და როდესაც უსამართლო დადგენილებებით უნდა რომ რაღაცა გარკვეული სიკეთე მოიტანოს შეუძლებელია სიკეთე უსამართლობით შეუძლებელია ათავისუფლებდე ხალხს როგორც პოლიტპატიმრებს მათ ვინც ფაქტიურად ანგრევდნენ პირდაპირ მნიშვნელობით პარლამენტის შესასრულებლებს და პირდაპირ ერთ ამბავში იყვნენ და მეორე სიჭერდე იმიტომ რომ ისინი არ არიან ის ვინც იქ რეზოლუციებს გამოსცემს იმიტომ რომ შენ ისინი გეუბნებიან რომ ესენი დაიჭირე და იჭერვის რომ იტყვის სიტყვას რაღაცას ან რაღაცა შეიგინება და მთელი დღე და ღამე ტელევიზიაში იგინებოდა და ხელს ურტყავდა ის ერთი კაცი ვიცით ჩვენ ნაპროკურალი და ესე იგი ის პოლიტპატიმარია და ეხლა ვიღაცამ რაღაცა უთხრა ვიღაცას ქუჩაში რომ მიდიოდნენ უკეთურ ხალხს და უთხრა რაც ეკუთვნოდა და დაიჭირეს და ნუ იმიტომ რომ იქიდან ნაბრძანებია ყავთ პატრონები უფალს პატრონად არ მიიჩნევს ეს ხალხი პატრონად მიიჩნევენ ვიღაცებს რა ის ვინც უცხოენაზე ლაპარაკობს ყველა ჩვენი პატრონი გახდა სულ ერთია საიდან მოვა მთავარია რომ უცხოენაზე ლაპარაკობდეს და საქართველოსი უკვე ჩეულებრი აი ისე უბრალოდ რომ ველაპარაკოთ ერთმანეთს ქართველებმა არავის არ ასმის ერთმანეთი აი ჩვენ პარტნიორებს ვეტყვით იმას დავაბეზღებთ იმას მიუტანთ ამბავს ის გეტყვის ის დაგვა ის დაგვა პარლამენტში ჩვენ შეგვიყვანს ის პარლამენტიდან გამოსვლარი ისინი გამოგვიყვანენ ციხეში შესვლა მაძე და ციხიდან გამოსვლა მაძე დამოკიდებული და რაღაც დამოუკიდებლობაზე ლაპარაკობს ხალხი რომელიც ფაქტიურად ქვეყნის დამოუკიდებლობაზე რომელიც პრაქტიკულად არ არსებულია და აი ამ ვითარებაში როდესაც ყველა უსამართლო გარკვეული დადგენილებები ცდილობს რომ შენი მდგომარეობა არიოს და დარეს ნუ არ ვიცი და რამდენად შეიძლება აი ესე ცხოვრება გაუგებარია და არადა მოგკითხავს უფალი ყველას ყველაფერს და მე ვფიქრობ პირველი ის უნდა გააკეთო რომ იმ ხალხს ხუთი წლები და რაღაცები მიუსაჯეს უაზროდ უნდა გამოუშვან იმ ხალხს ეხლა რომ დაიჭირეს კიდე იმისთვის ორი სიტყვა თქვეს რაღაცა ესენიც უნდა გამოუშვან რომ მართლები იყვნენ იმიტომ თუ ის პოლიტპატიმრად ითვლება და გამოუშვეს იმდენ პარლამენტზე თავმდამსხმელები მაშინ ამ ხალხს ვინ რას ერჩის და თუ თქვათ ვიღაცა აშავებს მაშინ ისიც რო აშავებს ესეც აშავებს და მაშინ კი ბატონო თანასწორი იყოს
სასჯელიც. არ არის სამართლიანი, როცა ერთ ჯი იმის გამო, რომ ვიღაცამ გიბრძანა, რომ უნდა დაისაჯოს და სხვას ათავისუფლებს, იმიტომ რომ ვიღაცა გიბრძანებს, რომ გაათავისუფლე. აი ესე შეუძლებელია და ამას ჩვენ ვხედავთ და ჩვენ ამას ყველა ვაფასებთ და მაგრამ ეს ისევ მოდის ამ საკითხთან, ჭეშმარიტების სულთან რა. ეხლა რასაც მე ვამბობ, თუ რამეს ვამბობ, ტყვილს მამხილონ, რომ ტყვილი ვთქვი, მაგრამ თუ მართავს ვამბობ, მაშინ ესე იგი რაღაცა ვერ არის ჩვენ საქმე, ჩვენი საქმე რაღაცა არასწორად წავიდა. და ნამდვილად წრფელად ვამბობ მე ამას, იმიტომ რომ გულშემატკივარი ვარ. ყველასი იმათიც, ვინც იქ არიან იმ დარბაზებში და მაშინ იმათაც, ვის სამართლოს განაჩენებს გამოიტანს ხოლმე, იმათიც, ვინც რეზოლუციებს წერს რაღაცებს და დადგენილებებს, იმათვისაც ვამბობ ამას, იმიტომ რომ მათ გულშემატკივარი ვარ. და თუ ვინმეს უნდა რომ თავისულს უშველოს, ხო, სანამდროა, სანამცოცხლები ვართ, მაშინ შეგვიძლია ჩვენსულს უშველოს. მერე ვერავინ ვერ გიშველის და ვერავინ ვერ დაგიდგება თავდება და ვერც ერთი ზემოდან პატრონი ვერ ეყოლება უფალს გადაწყვეტილებაში. ის უსამართლო არასდროს არ ყოფილა და არასდროს არ იქნება და გადაწყვეტს ისე, როგორც უნდა გადაწყვეტოს. და ეს დღე ფაქტიურად აი ამ სულისკვეთების დღე უფალმა დაუდგინა ამ ქალაქს, როგორც დღესასწაული, როგორც დღესასწაული წმინდის დღე, ანუ მედგრად გომის ქრისტეს სათვის. აი ეს დღესასწაული დაუდგინა. ჩვენ ახლა აქაც შევხედოთ ჩვენ მდგომარეობას და რამდენად ვართ ამ დიდი პატივის მატარებლები და რამდენად ჩვენ შევესაბამებით ჩვენი ცხოვრების წესით აი ამ დიდ დღესასწაულს, რომელიც დადგინდა აი წმინდა ვთქვათ სულის მიერ აი ამ ქალაქისთვის, რომელსაც თავისი სახელით კი პირდაპირ დაკავშირებული აქვს აი სიწმინდესა სულიწმინდასთან და უფლისათვის თავდადებასთან. და რა თქმა უნდა, ახლა ჭყონდიდით ქალაქის სახელწოდების შეცვლა არ შეიძლება. მარტვილი რო არის, მარტვილი კარგი სახელია. და უნდა ბოლომდე ეს სახელი, უბრალოდ ამ სახელს უნდა ასე ვთქვათ, შეესაბამოს მაცხოვრებლები და ყველა ჩვენთაგანი და ეს იქნება ის და ჩვენი ეპარქია ყველა მთლიანად, იმიტომ რომ ამ ეპარქიაში ვართ, ამ ფუძეზე ვართ დაფუძნებული და მარტვილობის სული არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც კი არსებობს ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში. თუ შენ ეს სული არ გაგაჩნია, მაშინ ფაქტიურად შენ სიცრუე წაგლეკავს. ამიტომ არის რაღაცა ჩვენში ისეთი, რომელსაც უნდა მოუხმოთ. და არა ერთმანეთის წინააღმდეგ ბრძოლაში, არამედ სიმართლის უფალთან ერთობისთვის, უფალთან კავშირისთვის უნდა მოხდეს ეს. და ეს უფალთან კავშირი არის სწორედ ამ სულიწმინდის მადლით ადამიანზე, ეძლევა ადამიანს სულიწმინდის მადლით. მე ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს, ვფიქრობ, რომ მომავალი წლისთვის ჩვენ ყველამ ერთად უნდა ვიზრუნოთ, რომ ეს დღე უფრო მნიშვნელოვანი გახდეს მარტვილისთვის და ზოგადად ჩვენი ეპარქიისთვის. და არამხოლოდ სასულიერო პირები ვიქნებით სიმრავლით, არამედ ვიქნებით სიმრავლით მარტვილის მოსახლეობაც იმისათვის, რომ იყოს ეს დღე პატივდებული შესაბამისად, როგორც ეკადრება სულიწმინდის დღეს. ეს არის და თაროდისაც ეს სულიწმინდის დღე პირადად შენი დღესასწაულია, შენ პირდაპირ სახელი ქვია აი ამ დღისა. და ეს არ ძალიან დიდი მოვალეობა ღვთის წინაშე და პასუხისგებლობა და ამ დროს ძალიან დიდი წყალობა უფლისაგან. და ღმერთმა დალოცოს მარტვილი და მარტვილელები, მერთმა დალოცოს ყველა ის ადამიანი, რომელიც აქ ცხოვრობს და საქმიანობს და
მერთვა ძალადა მშვიდობა და სიხარული მისცეს და მერთვა დაუწეს ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლება და მერთვა ძალა მოგცეთ და გაგაძლიეროთ და მადლი არ მოგაკლოთ და რა ვიცი ყველას გილოცავთ მამებო დედებო ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს და აი ჩავთვალოთ რომ დღეს არის ის პირველი ნაბიჯი რომელიც ჩვენ გადავდგით ამ დღის აი ესე უფრო შინაარსიანად აღნიშნისათვის და ყოველი მომავალი წელი იქნება ანუ უფრო წინსვლისა და აი სულიწმინდის მადლით ჭეშმარიტების სულში გაძლიერებისა ჩვენთან არს მეთ